მნიშვნელოვანი და საინტერესო, ობიექტური და სანდო ინფორმაცია. მეცხრე არხის ჟურნალისტები ფაქტებისა და მოვლენების ეპიცენტრში. რეგიონის ამბები ტელეკომპანიის ეთერში. ვიყურეთ და მიიღეთ თქვენთვის საჭირო ინფორმაცია. ყოველ დღე, უცვლელი დროით, უცვლელ არხზე. Საღამოშიდობის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ მისრი არხის საინფორმაციო გამოშვება ECOS. 4 ივნისის მნიშვნელოვან მოვლენებს მე თაკოფე ეგრიშვილი გაგაცნობთ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ დვირში სტიქია 25 წლის მამაკაცის სიცოცხლე იმსხვერპლა. 2 საათიან ძლიერ წვიმას თან სეტყვაც ახლდა. წყალდიდობის შედეგად კალაპოტი შეეცვალა მდინარე საკირულას, რომელმაც ადგილობრივების საცხოვრებელი სახლები, ნათესები და საქონლის სადგომები დატბორა. ადგილობრივი მოსახლეობა ხელისუფლებისგან დახმარების მოლოდინშია. მათ ამდრომდე სასმელი წყალი არ მიეწოდებათ ვრცელ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტიდან. ბორჯომის მუნიციპალიტეტში სტიქიისგან მიღერნებულ ზარალს ითვლიან. სპეციალურად შექმნილმა კომისიამ სასწრაფოდ შესასრულებელი სამუშაოების სია განსაზღვრა. 3 ივნის მოსულმა ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ სამი სოფლის ბორჯომთან დამაკავშირებელი ცენტრალური გზა 3 ადგილას დააზიანა. მოვარდნილმა წყალმა გაიტაცა შინაური ფრინველი და პირუტყვი. მოგლიჯა მიწის ნაკვეთები და დააზიანა საცხოვრებელი სახლები. ჩანგრეული გზის გამო საძოვარზე გასული პირუტყვი შინ ვერ ბრუნდება. საკირეში აღარ არსებობს სასაფლაომდე მისასვლელი გზა. ჯერ პირველი ზარალი ეს არის, რომ აგერ გზები დაგვინგრია, სასაფლაოს გზა არის, საერთო სოფლის გზა არის, ვერც საქონელი მიყვას, ვერც მიწებიც ზევით აგვაქვს ჩვენ ნაკვეთები, ის ნაკვეთებიც დაგვინგრიეს. პირადათა ჩემი ნაკვეთი სუფთად დარეში და კარტოფილი და მელობიო სუ გაფუჭებულია სუ ყველაფერი. დაგვინგრია სასაფლაოს გზა არის, საქონელი აქეთ დაგვყავს, სხვა არის ძროხა, ბაღები გვაქვს, მიასეთები გვაქვს და დაგვინგრია გზა ის სულა. საქონელი წაიღო, ნათესები წაიღო, საქონელი წაიღო, ცხვარი წაიყვანა. დაგვანგრია წვიმავა. საქონელი გარეთ ყავს. ისა ხმოს ვეძებ და დღესაც ვერ შოულობთ, რა ვიცი, წყალმა წაიღო, რა ქნა არ ვიცი. ნაკვეთები კიდე დამუშავებული ნაკვეთები სულ ამოყვანილი, ისა ლობიო, კარტოფილი სულ წყალმა წაიღო და რა ვიცი, გლეხისა მეტი არაფერია და იმისათვის რომ წყალს ცენტრალური გზისთვის მთავარი საყრდენი არ გამოიცალა და სამი სოფლის 1000-მდე ოჯახი გარესამყაროს არ მოწყვეტილიყო, მდინარე საკირულას კალაპოტის შესაცვლელად სპეციალისტები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. ადგილზე იმყოფებოდნენ ბორჯომის ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები. მათი თქმით, პირველ ეტაპზე სამუშაოები სავალი გზის აღდგენისა და მოსახლეობისთვის სასმელი წყლის დროულად მიწოდებისთვის შესრულდება. ჩვენ მუნიციპალიტეტი ამ ეტაპზე ჩვენი სახსრებით, ჩვენი ადგილობრივი ტექნიკითა და ცოცხალი რესურსით ვთვლობთ, რომ სტიქია თავიდან ავიცილოთ, ავარიდოთ წყლები კალაპოტებს, გადმოვიტანოთ კალაპოტები, რომ არ მოხდეს ძირითადი გზის ჩამოშლა და მოწყვეტა დანარჩენ სამყაროს. ბორჯომში სტიქიას მსხვერპლიც მოყვა. სოფელ დვირში ადიდებულმა მდინარე 25 წლის მურმან ლომსაძე გაიტაცა. სამი სოფლის დგვარის, ტაძრისისა და საკირეს მოსახლეობა კი ამბობს, რომ მოსავლის გარეშე დარჩა. სოფლის უხუცესებს მსგავსი სტიქია არ ახსოვთ. შეუატყობინებს, რომ დვირში ახალგაზრდა ბიჭი მასახნა გაიტაცა და წყალში ჩავარდნის დროს დაიღუპა და დაუჭერიათ მერე იქ მაშველებს სოფლის ახალგაზრდობას და მოუყვანიათ ნაპირზე. და ასეთი სხვეპრი მოხდა, ასეთი ზარალი მოგვაყენა ბუნება. წყალი მოუვარდა ძალიან საშინელი, უცებ, სულ უცებ. ისე რომ მოსალოდნელიც არ ვერველოდებოდით სულ. ბევრი რამე წაიღო, პაკრიშკები იყო ისინი, რა ქვია, ბოჭკები ჰქონდა, რავი, ხე, მანქანის ნაწილები იყო, რავი, ქათმები წაიღო, ბატები წაიღო, რავი, ერთი კოჭი გამოასწარი მარტო რა. წვიმა იყო დაახლოებით მაქსიმუმ 2 საათი, მაგრამ წყალი არ გაჩერდა 4-5 საათი. წყალი იმატებდა და იმატებდა, იმიტომ რომ წვიმას მოყვა სეტყვა და სეტყვამ დაიწყო უცბა დნობა. და ამ დნობამ გამოიწვია წყალდიდობა.
ბორჯომის დაზარალებული დასახლებები ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებმა მოინახულეს. სახელმწიფო რწმუნებული სამცხე-ჯავახეთის მხარეში შექმნილ მდგომარეობას სავალალოს უწოდებს და მოსახლეობას დახმარებას პირდება. აკაკი მაჭუტაძე დღეს საკირლებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად შეხვდა. აღგონიზდებაც აქ არის ჩასატარებელი, სიმართლე რომ გითხრათ, სხვა რაიონებში სადაც სტიქია მოხდა ამ დონისაც არ არის. პირველ რიგში რაც მთავარი და პირველადი და საჭიროა, ეს არის სწორი შესწავლა გაკეთდეს ამ არხის იმისათვის, რომ სწორად დაიგეგმოს მერე ის ინფრასტრუქტურული ღონისძიება, რომელიც აქ იქნება საჭირო. ზარალი დამთვალი კომისია ბორჯომის მუნიციპალიტეტში შექმნილი არის და თითოეული ოჯახი დავლილი იქნება და თითოეული ოჯახის ზარალი იქნება ასე ვთქვათ აღნუსხული რა. ეს ინფრასტრუქტურული ზარალი იქნება მოსახლეობის თუ სახლამსახლე სავარგულებში მიყენებული ზარალი რა. ეს ფორმაურებით იქნება გამყარებული ინფრასტრუქტურული ზარალები მოსახლეობის რა. ბორჯომის სოფლების მოსახლეობა სასმელი წყლის გარეშე დარჩა. იმავე დასახლებებში დღეს დაახლოებით შუადღის 2 საათისთვის წვიმა ისევ დაიწყო. საკირეში შიშობენ, რომ ჭარბინალექის შემთხვევაში დაზიანებული ნაკვეთები და საცხოვრებელი სახლები სრულად განადგურდება. ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ წნიში მცხოვრები ეთერი დევაძე დახმარების მოლოდინშია. მისი საცხოვრებელი სახლი ცენტრალური გზის გასწვრივ მდებარეობს. ამ დროისათვის სოფელში გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სოფელ წნიშის მკვიდრი ირწმუნება, რომ საცხოვრებელი მძიმე ტექნიკის მუშაობის შედეგად ენგრევა. ოჯახი ადგილობრივი ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვს. ნაპირობებში უწევს დევაძეების ოჯახს ცხოვრება და არას ამბობენ აღნიშნულთან დაკავშირებით. ადგილობრივ თვითმმართველობაში ნინო ბერიძე კი ამბობთ. სოფელ წნისის მკვიდრი ეთერი დევაძე ხანდაზმულ დედასთან, ძმასთან და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დასთან ერთად ავარიულ სახლში ცხოვრობს. მისი თქმით, საცხოვრებლის კედელი მას შემდეგ გასკდა, რაც საგზაო დეპარტამენტმა წნიში ცენტრალური მაგისტრალის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. გზაზე მძიმე ტექნიკის მოძრაობის გამო კი მისი სახლის კედელი დაზიანდა. ამ დროისათვის კი ნაპრალი ყოველდღიურად დიდდება. როგორც ეთერი დევაძე განმარტავს, ოჯახში ყველა უმუშევარია და საშუალება არ აქვს საკუთარი ძალებით შენობას რეაბილიტაცია ჩაუტარონ. ძეების ოჯახი ირწმუნება, რომ აქ ცხოვრება დიდ რისკებთანაა დაკავშირებული და მუდმივად იმის მოლოდინში არიან, რომ შეიძლება ჩამოცვენილმა ქვებმა ვინმე დააზარალოს. ეს კედელი გადახსნილია, აი ამ ყევის დროს ის მაღლიდან ჩამოიყარა სუმთლიანად, რაც ქონა გალესილი და ამ ხელაზე გადაწეული, აგერ არის გალესილი, ჩვენი გალესილი და აქ ამ ხელაზე გადაწეული ეს ორ დღეში. სოფელ წნიში ოჯახის პრობლემებზე ადგილობრივებით საუბრობენ. მეზობლები ადასტურებენ, რომ დევაძეების სახლი ავარიული გზის მშენებლობის შემდეგ გახდა. ასევე ირწმუნებიან, რომ ოჯახ საცხოვრებელი სახლის რეაბილიტაციისათვის საჭირო თანხა არ გააჩნია. ამიტომ წნიშელები ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს საკითხით დაინტერესებას თხოვენ. ჩემი ახლო მეზობელია ვერია დევაძე, რომელიც არის დიდი ხნის ქვრივი ქალი. ყავს ავანტყოფის შვილი აგერ, მაგას არც ექიმი უნდა, არაფერი შეხედეთ თვითონ. ენგრევა სახლი და არავინ პატრონი არ არის ჩვენი. რამდენი ახალი თავრობა მოვიდა, გვატყუებს, შენ მეგიშველი, მეგიშველიო და მშველელი არზოდ არ არის. უნდა დახმარება. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობისათვის დევაძეების ოჯახის პრობლემა ცნობილია. მალხა ჟუჟუნაძის თქმით, ინფრასტრუქტურის სამსახურს სპეციალური დავალებაც მისცა. მათ დევაძეების საცხოვრებელი მოინახულეს პრობლემას, ადგილზე გაეცნენ და ზარალი აღწერეს. მალხა ჟუჟუნაძის განმარტებით, ამ ეტაპზე ოჯახის დასახმარებლად ბიუჯეტიდან თანხა ვერ გამოიყოფა, რადგან აღნიშნული შესაძლოა წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაც ჩაითვალოს. მოგეხსენებათ, რომ არჩევნები ის თარიღიდან 2 თვით ადრე, ანუ 60 თვით ადრე წყდება ყველანაირი ცვლილებები ბიუჯეტში, რადგან ყველა სოციალური პროგრამა, რომელიც იქნება განხორციელებული არჩევნებამდე 60 თვით ადრე, ითვლება ამ არჩევნის მოსყიდვად. ამდენად თუ რაიმე ისეთი სავალალო მდგომარეობა არ არის, ჩვენ ბიუჯეტში ცვლილებას ვერ განხორციელებთ, მაგრამ მიუხედავად ამისა აღნიშნული ფაქტი დაფიქსირდება მაინც და არჩევნების შემდეგ მოხდება მასზე რეაგირება. გუშინ ვიყავით ინფრასტრუქტურის სამსახურიდან სპეციალისტები ყავდა წაყვანილი. შევადგინეთ ადგილზე დათვალიერებლების აქტი შედგა, ყველაფერი ახლა რადგან ბიუჯეტში არ არის ეს თანხები. არჩევნების მერე ბიუჯეტის ცვლილების შემდეგ გამოიყოფა და დაითვლება ეს ხარჯები ყველაფერი, რაც შეიძლება რომ ოჯახს დავეხმაროთ. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გამგეობაში ირწმუნებიან, რომ თვითმმართველობის არჩევნების დასრულების შემდეგ ოთხსულიან ოჯახს გარკვეული სახის დახმარება გაეწევა. დაიწყება საკითხის კვლევა და პრობლემის გადაწყვეტის გზების ძიება. კონკრეტულად რა სახის დახმარებას მიიღებენ დევაძეები, ამ ეტაპზე უცნობია. ახლა კი სამცხე-ჯავახეთის გარეთ განვითარებულ მოვლენებს გავეცნოთ ეკოში საქართველოს ამბების დრო.
შიდა საკადრო ცვლილებები ასიაფაზებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმდინარე პროცესებს. ირაკლი ღარიბაშვილი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ამბობს, რომ არსურ საკითხზე ნაჩქარავი კომენტარი გააკეთოს. მისი თქმით, ხელისუფლება პროცესებს აკვირდება. ღარიბაშვილმა ისიც აღნიშნა, რომ აფხაზეთის მოვლენებს ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის მოახლოებას არ უკავშირებს. პრემიერის თქმით, ხელისუფლების კონსტრუქციულ დამოკიდებულებას რუსეთთან კონკრეტული შედეგები მოჰყვა. მე მაჩნია რომ ამ ეტაპზე არა ესაჭირო რაღაც გარკვეული აჟიოტაჟი ავტეხოთ და რაღაც დავძაბოთ საზოგადოება. ჩემი შეფასებით არის ჩვეულებრივი საგადრო გადაადგილება. ამას გასაგებია რომ გარკვეული ასეთ რეგულაციები დავიდა რომ შეიძლება იქ გალით მოსახლეობას რაღაც გარკვეული პრობლემები შეიქმნათ, მაგრამ ჩვენ ამ ეტაპზე ვაკურდებით ყურადღები და მოგვიანებით გახდება შესაძლებელი უფრო რეალური ანალიზის გაკეთება და უფრო რეალური კომენტარების გაკეთება. საშუალო მოგვეცემთ. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია ნატოს გენერალურ მდივან ანდერს ჰოგ რასმუსენს შეხვდა. შეხვედრა თავდაცვის მინისტერიალის ფარგლებში ნატოს შტაბ-ბინაში გაიმართა. ორ მხრივ შეხვედრაზე მხარეებმა ქვეყანაში მიმდინარე პროცესები და თავდაცვის უწყებაში განხორციელებული რეფორმები განიხილეს. ყურადღება გამოხვილდა საქართველოს ISAF-ის ოპერაციაში მონაწილეობასა და 2014 წლის შემდეგ გადამწყვეტი მხარდაჭერის მისიაში საქართველოს ჩართვაზე. ნატოს გენერალურმა მდივანმა ირაკლი ალასანიას ავღანეთის საერთაშორისო ოპერაციაში საქართველოს მიერ შეტანილი წვლილისათვის მადლობა გადაუხადა. ანდერს ფოგ რასმუსენმა ხაზი გაუსვა იმ პროგრესს, რომელიც მიღწეულია საქართველოს დემოკრატიული განვითარებისა და გამჭვირვალობის გაზრდის კუთხით და ასევე თავდაცვის სფეროს ტრანსფორმაციის პროცესში. შეხვედრაზე მხარეებმა ასევე ისაუბრეს ნატოს მომავალ სამიზნე საქართველოს მიერ მიღწეული პროგრესის დაფიქსირებაზე. ნატოს გენერალურმა მდივანმა კიდევ ერთხელ დაადასტურა ალიანსის ურყევი მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მიმართ. პრაქტიკულად ალიანსი მთლიანად შეთანხმდა იმაზე, რომ საქართველოს პროგრესი არა მხოლოდ დეკლარაციულად იქნება ასახული მომავალ სამიტის შეხვედრისას ბრიტანეთში, არამედ უკვე დაიწყება კონკრეტული ქმედითი და პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმა საქართველოს თავდაცვისუნარიანობის გასაძლიერებლად. სამართალდამცავთა მიერ ჩადენილი შესაძლო დანაშაულის გამოძიება დამოუკიდებელმა საგამოძიებო უწყებამ უნდა გამოიძიოს, აცხადებს უჩანანუაშვილი. მისი თქმით, როდესაც საუბარი მკვლელობასა და წამებაზეა, აუცილებელია ასეთი საქმეების ობიექტურად გამოძიება. როგორც სახალხო დამცველი აცხადებს, ხშირია ისეთი ფაქტები, როცა საკუთარი თანამშრომლის მიერ ჩადენილ დანაშაულს თავად უწყება იძიებს. ეს კი დაუშვებელია. დამოუკიდებელი საგამოძიებო უწყების ერთ-ერთი ინიციატორის კახან კოჟორიძის განცხადებით, სამართალდამცველების მიერ ჩადენილი დანაშაულის ობიექტურად გამოძიება აღნიშნული უწყების მიმართ საზოგადოების ნდობის მაჩვენებელს გაზრდის. ინიციატივის ავტორების განცხადებით, ჯერ უცნობია დამოუკიდებელი საგამოძიება უწყების შემადგენლობა, თუმცა აცხადებენ, რომ სამართალდამცველების წარმომადგენლობა მინიმალური და გადაწყვეტილების მიღება უფლებადამცველების პრეროგატივა უნდა იყოს. ჩვენ სპეციალური რეკომენდაციით უკვე მიმართეთ პარლამენტს და საქართველოს მთავრობას, რომ განიხილოს დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანოს შექმნის შესაძლებლობა, იმისათვის რომ როდესაც საუბარია ადამიანის ცოცხლის მოსპობაზე, საუბარი არის არასათანადო მოპყრობაზე და წამების ფაქტებზე, უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც მსგავს დანაშაულებს შეისწავლის. სურს ამ საკითხზე კიდევ უფრო ინტენსიური დისკუსია გამართოს და საბოლოოდ ჩვენ მივიდეთ იქამდე, რომ ქვეყანაში შეიქმნას დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანო, დამოუკიდებელი პირველ რიგში აღმასრულებელი ხელისუფლებისგან, რომლის მთავარი დანიშნულებაც იქნება სამართალდამცავი ორგანოების ჩადენილი დანაშაულის გამოძიება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ 2012 წლის ღია მმართველობის სამოქმედო გეგმის დამოუკიდებელი შეფასება წარმოადგინა. საქართველოს მთავრობის ანგარიშ ვალდებულება გაზარდა და გააუმჯობესა მოქალაქეთა ხელმისაწვდომობა, საჯარო ინფორმაცია. ნათქვამია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანგარიშში. თუმცა ანგარიში ასევე საუბარია, რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქეების ჩართულობის მხრივ პროგრესი არ შეინიშნება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავრობას კონკრეტულ რეკომენდაციებს თავაზობს, რომლებიც სახელმწიფო უწყების უფრო მეტ ღიაობას უზრუნველყოფს. ამ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი რეკომენდაცია არის, რომ მთავრობამ შექმნას ადვილად ხელმისაწვდომი მექანიზმები მოქალაქეებისათვის, რათა ისინი პირდაპირ ჩაერთონ გადაწყვეტილების მიღების პროცესში.
საჩეკლავ რეგიონში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ახალციხეში მასწავლებელთა სახლის ფილიალი გაიხსნება. ამასთან დაკავშირებით ქალაქში ტერიტორია უკვე გამოიყო ადგილობრივი ხელისუფლების თანხმობით და საკრებულოს ერთობლივი გადაწყვეტილებით ძველი გამგეობის შენობის მიმდებარე ტერიტორიას კვერთან ერთად განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს უზურპუქტის ფორმით გადაეცემა. როგორც მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე განმარტავს, მასწავლებლის სახლი თანამედროვე ტიპის შენობა იქნება, რომელიც ქალაქის საერთო ფასადის შესაბამისად გაკეთდება. გარდა ამისა, უწყების შემადგენლობაში გადავა გამწვანებული სკვერი. როგორც საკრებულოში ამბობენ, ახალ მფლობელებს ტერიტორია იმ პირობით გადაეცათ, რომ აქ მრავალწლიანი ნარგავები შენარჩუნებული იქნება და სკვერი მოწესრიგდება. საბოლოოდ სამინისტროს უზურპუქტის ფორმი დაახლოებით 24 კვადრატული მეტრი გადაეცემა. ამ დროისათვის ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე მასწავლებელთა სახლი ფუნქციონირებს. მის მიზანს პედაგოგთა ეტაპობრივი გადამზადება წარმოადგენს. ფაქტიურად აქ არის იყო საუბარი მიწის გამიჯუნაზე, რომელზეც უნდა დადგეს ეს შენობა. შემდგომ მივიღეთ ამ შემთხვევაში უკვე გადაწყვეტილება საკრებულოსთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა, და ის გარკვეული ქონება, რომლის გამიჯუნაც უფრო სწორად მიწა, რომლის გამიჯუნაც მოვახდინეთ, უკვე გადაეცემა უზურპუქტის ფორმით განათლების სამინისტროს. რეგიონული ტელეარხების წინასაარჩევნო მონიტორინგის პირველი ანგარიშები გამოქვეყნდა. კვლევის ობიექტს 16 რეგიონული ტელეკომპანია წარმოადგენდა, მათ შორის არის ახალციხის მეცხრე არხიც. კვლევას ინტერნიუსი საქართველო აწარმოებს. ვრცლად ნახეთ რეგიონულმა უწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. რეგიონული მაუწყებლები თვითმართველობის არჩევნებში მონაწილეებს აქტიურად აშუქებენ. ტელეკომპანიების დაწერა კრიტიკული სიუჟეტებით მოამზადა. არ გამოვლენდა ფარული პოლიტიკური რეკლამის ნიშნები. ინტერნიუსი საქართველომ რეგიონული ტელეარხების წინასაარჩევნო მონიტორინგის პირველი ანგარიში გამოაქვეყნა. 2012-13 წლების წლებთან შედარებით 2014 წელს რეგიონულმა ტელევიზიებმა უფრო მეტი ყურადღება დაუთმეს პოლიტიკურ სუბიექტებს. ასევე დიდი დრო ეთმობოდა ადგილობრივი ხელისუფლების გაშუქებასაც. ჟურნალისტები ცდილობდნენ, რომ მიკერძოებული და ტენდენციურები არ ყოფილიყვნენ ობიექტურად განმოცემენ ინფორმაციებს და თქვენ ვინც ნახავს ამას ჩვენს ანგარიში, დაინახავს, რომ მათი გაშუქების ტონი ძირითადად ნეიტრალურია. კვლავის ობიექტს 16 რეგიონული ტელეკომპანია წარმოადგენდა, მათგან 14 რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის წევრია. დაკვირვების ქვეშ მოხდა ტელეჟურნალი მრავალკუთხედით, რომელიც ასოციაციის ბაზაზე მზადდება. გადაცემაში გასული სიუჟეტები საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში არსებულ პრობლემურ თუ აქტუალურ თემებს ეხება. რაც დავიწყეთ, იმის შემდეგ უფრო ვითარდებით და ვითარდებით, იგივე მრავალ სიუჟეტების მრავალფეროვნების კუთხით, იგივე თემატური მრავალფეროვნების კუთხით და ფიქრობ, რომ ეს სწორედ მათი დამსახურებაა სათითაოდ და რა თქმა უნდა რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის დამსახურებაც არის, რაც მთავარია, ჩანს უკვე ის სტიმული, რომ თითოეულ ჟურნალისტს აქვს სურვილი, რომ უშუალოდ როდესაც გადაცემა მრავალ კუთხეს აწვდიან სიუჟეტებს, ეს სიუჟეტი იყოს მაქსიმალურად როგორც ვიზუალურად, ასევე თემატურად და ყველანაირად გაჯერებული და ასე ვთქვათ, მსუყეს სიუჟეტები იყოს. გასულ გადაცემებში არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა სიუჟეტები ადგილობრივი თვითმმართველობის ისტორიების შესახებ. ეს იყო ყველა ქალაქიდან, ყველა ქალაქის ადგილობრივი თვითმმართველობის ისტორია იყო ამ სიუჟეტებში ასახული. გარდა ამისა, უკვე რამდენიმე კვირა არის დარჩენილი არჩევნებამდე და ჩვენ გეგმავთ ჩვენს მაყურებელს არჩევნებთან დაკავშირებული საკითხების მიმოხილვა შევთავაზოთ მრავალ კუთხეში. კვლევამ დაადასტურა, რომ ყველაზე პროგრესირებადი სწორედ რეგიონული მედიაა. ასე გამოეხმაურა მონიტორინგის შედეგებს საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. ვხედავთ, რომ ძალიან დიდია თანამშრომლობა თვითონ რეგიონულ ტელევიზიებს შორის და ეს გვახარებს, იმიტომ რომ ვხედავთ, რომ მაგალითად ერთი კონკრეტული რეგიონის მიერ მომზადებული მასალები ხვდება მეორე კონკრეტული რეგიონის ტელევიზიაში და გონია, რომ აქ დიდია წილი საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის, ჩვენი ორგანიზაციის და რა თქმა უნდა ესე ძალიან გვახარებს. ძალიან სასიამოვნო დასკვნა, რომელსაც ჩვენ მკითხულობთ საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ გადაცემთან დაკავშირებით. ეს ეხება როგორც სადისკუსიო გადაცემებს, ისე საინფორმაციო ანალიტიკურ პროგრამებს. მონიტორინგის აღებას ეთერში გასულ ток-შოუებს და საინფორმაციო გამოშვებებს ჩაუტარდა. პირველი შუალედური ანგარიში 12-25 მაისის პერიოდს მოიცავს. პროექტის საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის 4-წლიანი პროექტის დობის გაზ და საარჩევნო პროცესებისადმი ფარგლებში ხორციელდება ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. პროექტის ფარგლებში მონიტორინგის 4 ანგარიში გახდება ცნობილი.
მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალი გაახსნა ტურნირმა სტარტი მიხელიაძის სახელობის ცენტრალურ სტადიონზე აიღო. ფესტივალის საზეიმო ცერემონიალს ახალციხეში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი დაესწრო ჩემპიონატში მონაწილეობა როგორც საქართველოს, ასევე სომხეთისა და აზერბაიჯანის წარმომადგენლებმაც. მიიღეს ჩემპიონატის პირველი დღე, როგორ დასრულდა ნახოთ ჩვენ სიუჟეტიდან. მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალი მიხელიაძის სახელობის სტადიონზე საზეიმოდ გაიხსნა. ერთმანეთს პირველობისთვის 16 გუნდი დაუპირისპირდა. საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსულ ფეხბურთელებთან ერთად ჩემპიონატში საკუთარი შესაძლებლობები სომხეთისა და აზერბაიჯანის წარმომადგენლებმაც აჩვენეს. ორ ნაწილად გაყოფილ სტადიონზე თამაში გუნდებს შორის პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობდა. ჩვენ ჩამოვედით ზუგდიდიდან და ძალიან კარგ განწყობაზე ვართ. ჩვენ დღეს ვხსნით პირველ თამაშს, დიდი ხანი ემზადებოდით ამ დღევანდელი თამაშისთვის. Men ke gelen kumriits gelen kofo polorin hakhteng masnatsum men mijasgain khagheri yev petke polorin hakhteng rani lagodexi chamovedit akhaltsikheshi atkvauna gamarjvebistvis chven sharshandel magundva zalyan didi stimuli sa mogvanjada tselsats vapirebt am tasis sa moimas shenarchunevas საფეხბურთო ფესტივალი, რომელიც მესხეთში უკვე მეორე წელია მიმდინარეობს, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერითა და ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ხელშეწყობით იმართება. ტურნირის გახსნის ცერემონია სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი დაესწრო. ლევან ყიფიანის თქმით, მსგავსი ინიციატივა რეგიონში ფეხბურთის პოპულარიზაციასა და განვითარებას ხელს უწყობს. მესხეთი 2014 მეტად მნიშვნელოვანი ტურნირია ამ რეგიონისთვის, საერთოდ ფეხბურთის განვითარებისთვის. მასში არიან ჩართული ჩვენი ახალგაზრდა ფეხბურთელები და რაც უფრო მეტი იქნება ესეთი ტურნირები ჩვენ ქვეყანაში, მით უფრო მეტად იქნება ახალგაზრდობა ჩართული, რაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს ტრადიციული, ვფიქრობთ, რომ ყოველთვის დაუჭიროთ ხარი აღნიშნულ ფესტივალს, გამომდინარე იქიდან, რომ დღეს მასობრივი ფეხბურთის განვითარება სწორედ რომ საციცოცხლო მნიშვნელობა აქვს. მესხეთის საფეხბურთო ფესტივალი ახალციხის ცენტრალურ სტადიონზე ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის პირველი საგრანტო კონკურსის ფარგლებში გაიმართა. მისი გენერალური სპონსორი კი PSB ჯგუფია. ორგანიზატორების ინიციატივით ფესტივალის დაწყებამდე სტადიონზე ფოლკლორული და სპორტული საცეკვაო და სასიმღერო ნომრები შესრულდა. კულტურულ ღონისძიებაში მონაწილეობა ადგილობრივმა და დედაქალაქიდან ჩამოსულმა ანსამბლებმა მიიღეს. წელს ფესტივალში მონაწილეობას მიიღებენ გუნდები საქართველოდან, აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან. სულ 16 გუნდი, ვაჟები 2000-2001 წლებში დაბადებული. გამართება ასევე სხვადასხვა ღონისძიებები, კულტურული ღონისძიებები და ფესტივალი დაიხურება 7 ივნის შაბათს 2 საათზე. ფესტივალის გახსნაზე გულშემატკივრებისთვის ერთ-ერთი პრიზი გათამაშდა. ორადგილიანი საგზური ევროპულ ქვეყანაში ახალციხელმა მარიამ თათენაშვილმა მოიგო. მესხეთის საფეხბურთო ფესტივალი 7 ივნისამდე გაგრძელდება. ჩემპიონატის განმავლობაში მაყურებელს სხვადასხვა პრიზის მიღების საშუალება ისევ მიეცემა. საბოლოო ტურნირი რაბათის ისტორიულ კომპლექსში კულტურული ღონისძიებით დასრულდება. მე მივდივარ არჩევნებზე, მოდი შენც. ამ სახელწოდების აქცია კონცერტი დღეს ახალციხეში გაიმართა. ხალხური სიმღერების ცნობილმა ქართველმა შემსრულებელმა მესხეთის სახელმწიფო პროფესიულ დრამატულ თეატრში ადგილობრივი სმენელებისთვის ცნობილი სიმღერები შეასრულეს. ანი მალაზონიამ და მარიამ ელიაშვილმა მესხი მაყურებლისთვის დღეს პირველად იმღერეს. თეატრის სცენაზე ქართული ფოლკლორული სიმღერები შეასრულა ანსამბლ გორდელა სოლისტმა თამარ ალადაშვილმაც. თვითმმართველობისადმი მიძღვნილი აქცია კონცერტის საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმებისა და სწავლების ცენტრის დაფინანსებით გაიმართა, რომელმაც განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრი ახორციელებს. ორგანიზატორების განმარტებით, ღონისძიების მიზანია ახალგაზრდებმა თვითმმართველობის არჩევნებზე იაქტიურონ, მივიდნენ და ქვეყნის ბედი თავადვე გადაწყვიტონ. ცნობილი მომღერლების მონაწილეობით მსგავსი აქცია კონცერტები ახალციხემდე ქვეყნის 4 საუნივერსიტეტო ქალაქში, თელავში, გორში, თბილისსა და ბათუმში გაიმართა. სიხარული თქვა ის, რომ ძალიან აქტიურად არის ახალგაზრდობა ამაში ჩაბმული, გადავსებული იყო ყველგან, დარბაზები ბათუმშიც, გორშიც, ასევე სხვა ქალაქებში სადაც ჰქონდა კონცერტი. ნამდვილად ველოდებოდით ასეთ აქტიურობას ახალციხისგან, რადგან ახალციხე ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი აი ამ ახალგაზრდობით ისტორიულად და დღესაც ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა სავსე დარბაზით აღფრთოვანებული მაყურებლით. მოვიარე თითქმის მთელი საქართველო, პირველად ვარ აქ და ძალიან მოხარული ვარ, საოცარი ძალიან თბილი საზოგადოება და მხოლოდ აუდიტორია ძალიან კარგი და ამყოლი იყო. დღევანდელი კონცერტი ძირითადად ხალხურ სიმღერებზე იყო აგებული. პირველი არ არის ჩემი აქ ჩამოსვლა ახალციხელმაყურებელს და მსმენელს ძალიან კარგად ვიცნობს და მართლა ძალიან დიდ სიყვარულს გრძნობთ ყოველთვის მათგან.
კმაყოფილები ვართ დღევანდელი დღით. იმიტომ რომ კიდევ და კიდევ ერთხელ დავიმუხტეთ ჩვენ ერთმანეთს. პირველად ვართ ახალციხეში და ძალიან მოგვეწონა. ანუ აქაური ხალხი, იმიტომ რომ ძალიან თბილად შეგხვდნენ და მედია კიდევ ვიხილავთ სხვა დროსაც. ახოთ როგორი ამიტი გველდება ხვალისათვის სამცხე-ჯავახეთში და როგორია ვალუტის გაცვლითი კურსი. ასეთი იყო დღევანდელი დღე და საინფორმაციო გამოშვება. მეკეთილი სურვილებით გემჩნდობებით. საინფორმაციო სამსახური მუშაობა სხვალ 19:30-ზე და 20:00-ზე ტიკო კურდანიძესთან ერთად გააგრძელებს. მადლობა, რომ გიყურეთ ნახვამდის.